მოგესალმებით, ეთერშია საინფორმაციო გამოშვება AntiCovid-3, მე ნიკალაშხია ვარ. აღდგომის საზეიმო წირვა ზუგდიდისა და ცაიშის ეპარქიაში ღამისთევით არ ჩატარდება. გადაწყვეტილება მიღებულია. საპატრიარქოს შექმნილ ვითარებას ითვალისწინებს და საღვთო ლიტურგიის ჩატარებისგან თავს იკავებს. დეტალები სალომე ჯოლოგუას სიუჟეტში. ზუგდიდისა და ცაიშის მიტროპოლიტი გერასიმეს განცხადებით ზუგდიდისა და ცაიშის ეპარქიის ყველა ტაძარში სააღდგომო ღვთისმსახურება კვირა 19 აპრილს დილით 7 საათიდან დაიწყება, თუმცა ღამისთევის მსახურება არ იქნება. მეუფეს თქმით, აღნიშნული გადაწყვეტილების მიღება მთავრობის გუშინდელ განკარგულებას უკავშირდება, ხოლო მრევლისთვის მისვლას ტაძრებში ეპარქია ვერ უზრუნველყოფს და ვისაც მსახურებაზე დასწრება სურს, ტაძარში ფეხით მივა. მან ასევე აღნიშნა, რომ ყველა ადამიანმა უნდა გაითვალისწინონ მედიკოსების რეკომენდაციები და მათ თვითონ უნდა გადაწყვიტონ მივლენ თუ არა ეკლესიაში. ადამიანებს თუ ექნება ცურული მოვლენი ფაქტი. ფიქრობთ რომ ბევრი ხალხი? არა. ფიქრობთ რომ არ იქნება ბევრი ხალხი, იმიტომ რომ თქვენ თუ ნატყობთ უკვე ამ დღეებში როგორ იკლო რიცხმა მოწმენების, როგორ იკლო ადამიანების ამ შეზღუდვების გამო, იმ რეკომენდაციების გამო, რასაც ისინი ითვალისწინებენ, რომლებიც ექიმების მიერ არის გაჟღერებული და ხედავთ ჩვენ რომ ნაკლებობა, იმიტომ არც ხვალ იქნება ძალიან ბევრი ხალხი. ეს ხელისუფლების გადაწყვეტილება არის. იცავს ყველანაირად ადამიანის უფლებებს, ადამიანის ჯანმრთელობას. ჩვენ ყველანი ვიცავთ ადამიანის უფლებებს. ამ შემთხვევაშიც ადამიანს აქვს თავისი უფლება. თვითონ უნდა გადაწყვიტოს. ჩვენ ვითვალისწინებთ იმ რეკომენდაციებს უკვე დიდი ხანი არის ეკლესიებში და თქოთ რომ ადამიანებმაც გაითვალისწინონ ჩვენი მედიკოსების რეკომენდაცია და თვითონ გადაწყვიტონ. ადამიანები ვერ მოახერხებენ მოსვლას, შეიძლება ტრანსპორტით გადაადგილება, არ შეიძლება ავტომანქანებით და ამიტომ იმის გამო რომ შეზღუდულები არიან, ჩვენ ვფიქრობთ რომ დავატოვოთ ყველგან ჩვენს ეპარქიაში დილით 7 საათს. საქართველოს საპატრიარქოს განცხადებით სასულიერო პირებს, მგალობლებს, მსტიქაროსნებს ავტომანქანებით გადაადგილების საშუალება ექნებათ, როგორც დღევანდელი, ისე სააღდგომო მსახურებისთვის. გაძვირებული მედიკამენტები, გაუფასურებული ლარი, დამძიმებული ცხოვრება და ბრძოლა გადარჩენისთვის. მოსახლეობა ამბობს, რომ ბოლო პერიოდში მედიკამენტებზე ფასები საგრძნობლად გაძვირდა და უკვე მათი შეძენა ფასდაკლების დღეებშიც უჭირთ. ბოლო დროს მედიკამენტებზე ფასები საგრძნობლად გაიზარდა. მომხმარებლები ამბობენ, რომ იმ მედიკამენტების ფასება მოიმატა, რის ყიდვაც ყველაზე ხშირად უწევთ. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით მედიკამენტებზე ფასმა ბოლო თვეების განმავლობაში მოიმატა. საქსტატის ცნობით ფასები ზოგადად ჯანმრთელობაზე გაიზარდა. გამოკითხული მოსახლეობა ამბობს, რომ გაზრდილი ფასებით მედიკამენტების შეძენა ძალიან უჭირთ. მათი თქმით, სწავლების ყიდვას უკვე ფასდაკლების დღეებშიც ვეღარ ახერხებენ. მომატებულია, იმიტომ რომ ასეთი კრიზისული მდგომარეობა არის, თავისთავად მოიმატებს ყველაფერი. მარტო აფიაგზია ლაპარაკი, ყველაფერი მომატებულია ეკონომიურად. ძალიან ცუდ დღეში ვართ, რა ვიცი. რა გავაკეთოთ ჩვენ თვითონ არ ვიცით, საით წავიდეთ არ ვიცით, თვითონ იმანაც არ იციან. რა არის მომატებული მითხარით? აი ეს რა აქ აფთიაკებს. ხელზე ვიყიდე ნახმარი, აი გამოუკერია ტრიაპკისგან და ის ახლა ეს სვანეთიდან ჩამომიტანეს, აი ეს. სამარცხვინო სვანეთიდან მომიტანეს. გაორმაგდა, თუ არ გასამაგდა. და ძირითადად რომელი მედიკამენტებია ეს? რომელია? ყველაფერი, წნევის, შაქრის. ფასმა მოიმატა, ოღონდ მცირედ, ალბათ, დაახლოებით. ძირითადად რომელმა მედიკამენტებმა მოიმატა ფასი? ძირითადად ესე არ მახსოვს სამწუხაროდ. ესე ვერ გეტყვით. მომატებული ესე საგრძნობლად მომატებული არ არის, მაგრამ ალბათ უფრო გაცეების, ხველების სიცხის დაახლოებით ვერ გეტყვით ზუსტად. ყიდვაძე და ხელთათმარები? არა, სამწუხაროდ ახლა არ გვაქვს, მაგრამ გვექნება მივიღებთ. ესე გითხრეს რომ მივიღებთ. მოსახლეობა ფიქრობს, რომ გაზრდილი ფასები მათ ისედაც მძიმე სოციალურ ყოფას კიდევ უფრო ამძიმებს. ისინი შიშობენ, რომ თუ ლარის კურსი არ დასტაბილურდება, წამლების შეძენას საერთოდ ვეღარ შეძლებენ. ახალი კორონავირუსის გავრცელების საფრთხის გამო ქვეყანაში შექმნილი ვითარების მიუხედავად აზიურ ფაროსანასთან ბრძოლა და სასოფლო-სამეურნეო კულტურების დაცვა მავნებლებისგან გრძელდება. ფაროსანას მონიტორინგის პირველი ეტაპი დასრულდა სამეგრელოს, იმერეთის, გურიის, რაჭის რეგიონებსა და აჭარაში. აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის ღონისძიებების პირველ ეტაპზე 2520 მონიტორინგის სისტემა დამონტაჟდა.
სურსათის ეროვნული სააგენტო სპეციალისტებმა კორონავირუსის გავრცელების პრევენციისათვის შემუშავებული რეკომენდაციებისა და უსაფრთხოების წესების დაცვით მონიტორინგის სისტემების სოფლების შესასვლელებში, მიტოვებული შენობების მიმდებარედ და ტყისპირა სოფლებში განათავსეს. აღნიშნული სადგურების მეშვეობით ხდება მავნებლების იდენტიფიკაცია და გავრცელების ზუსტი არეალის დადგენა. მონიტორინგის შედეგების მიხედვით დაიგეგმება ფაროსანას საწინააღმდეგო წამლობა. უსაფრთხოების ნორმების სრული დაცვა მიმდინარეობს აზიური ფაროსანას საწინააღმდეგო ღონისძიებებით. ამ ეტაპზე ვახორციელებთ მონიტორინგს სოფლებში, კიდევთ მონიტორინგის ხაფანგებს, რაც მოგცევს საშუალებას აზიური ფაროსანას იდენტიფიკაციისა, რის შემდეგაც განსაზღვრავთ ვადებს, როდის დაიწყება შეწამლითი სამუშაოები. ფაროსანას საწინააღმდეგო ღონისძიებებში ჩართულნი არიან ფერმერები, რომლებიც ფაროსანასა და სხვა მავნე ორგანიზმებისაგან დასაცავად ხეხილისა და თხილის ბაღებში აგროკალენდრით გათვალისწინებულ შეწამლუს სამუშაოებს ახორციელებენ. წელს ნახდათ ნაკლები არის. ვიყო ეს შარშან გაზაფხულზე ოჯახებში, ოთახებშიც ძალიან ბევრი ჩნდებოდა, მაგრამ წელს არ არის ესე, ძალიან ცოტა არის. ეს რა თქმა უნდა, ეს არის მთავრობის დახმარება, შეწამლვა იყო ერთჯერ, ორჯერ, არის მე მგონი 1-5-6 ჯერ შეწამლეს. ხო და ამან განაპირობა მისი დაკლება. იმის მერე რაც უნდა დაიწყოს ბრძოლა ფაროსთან, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს ზერთან მათი დახმარებით, სახელმწიფოს დახმარებით, შედეგი გამოიღო, რა თქმა უნდა, შედეგი გამოიღო. გამოიღო იმით, რომ მეორე წელს უკვე შარშან შემცირდა კი არა, თითქმის შეიძლება ჩავთვალოთ, რომ თითქმის განადგურებულია და ხო შეწამლები მის ხარაბუზა და კიდევ ხსნარებით რა ვამუშავებთ ისე როგორც ინსტრუქცია წერია, ახლაც ვამუშავებთ იმაზე, მე 1 წლის მერე მეორე შეწამლა იქნება და შარშან შევწამლე მე 7 ჯერ ეს. და შედეგი გამოიღო რა თქმა უნდა. რაც უბრალოდ მოულით ხილს მეტი მასალი იქნება და ეს ისე ნათელია და ცხადია. ატარებენ ისინი დადიან ყველაფერს გვეუბნებიან რა როგორ როდის სხვადის მოწამლეს სახლები და იმანას მაგარი შედეგი გამოიღო. ყველა აქ ვინ ცხოვრობთ, ყველა ვართ უკვე გადასულია მოწამლაზე და თვეში ორჯერ წამლავთ ყველა. დავიწყებთ აქედან და ბოლომდე ავდივართ თვე სახელმწიფო იმას დაარიგა მოსამწვავი აპარატი ყველაფერი გვაქვს და ყველაფერშიც კარგა და შედეგიც არის. ქვეყანაში შექმნილი ვითარების მიუხედავად ფაროსანასთან ბრძოლის საკოორდინაციო მართვის ცენტრი ფერმერებსა და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებთან კოორდინირებულ მუშაობას დისტანციურად აგრძელებს. ფაროსანას საწინააღმდეგო ღონისძიებების შესახებ ინფორმაციის მისაღებად დაინტერესებულ პირებს შესაძლებლობა აქვთ გაიარონ SMS რეგისტრაცია საკოორდინაციო მართვის ცენტრის ოფიციალურ ვებგვერდზე www.farosana.g. ზუგდიდში ქუჩის მიუსაფარი ძაღლების თემა კორონავირუსის გავრცელებამდე პრობლემურ საკითხად ითვლებოდა. თუმცა დღეს ყველაზე საჭირო დროს გამოჩნდნენ ისეთი ადამიანები, რომლებმაც საკუთარ თავზე აიღეს მათზე ზრუნვა. მარიამ მეყილაძეზე და პროგრამა დავეხმაროთ მიუსაფარს თამუნაშონია გვიამბობს. ნელა, მოდი შენ სად არის მეორე მოდი. 25 წლის მარიამ შეყილაძე დაახლოებით 1 თვეზე მეტია 15 მოხალისესთან ერთად ზუგდიდსა და ზუგდიდის რაიონის რამდენიმე სოფელში ქუჩის მიუსაფარ ძაღლებზე ზრუნავს. მარიამი საქართველოს ცხოველთა დაცვის და გადარჩენის საზოგადოების წევრია და როგორც მან გითხრა, კორონავირუსის გამო შექმნილი მდგომარეობიდან გამომდინარე გადაწყვიტა ზუგდიდში ჩამოსულიყო და ქუჩის მიუსაფარ ძაღლებზე ეզრუნა. იგი წარმოშობით ზუგდიდელია, თუმცა ბოლო პერიოდში თბილისში ცხოვრობს და კორონავირუსის გავრცელებამდე ხშირად ჩამოდიოდა და ქუჩის ძაღლებისთვის სხვადასხვა სახის დაავადებების სამკურნალო წამლები ჩამოქონდა. მარიამი ძაღლებს ყოველდღიურად განსაზღვრულ ლოკაციაზე აკითხავს, რომ ისინი შიმშილით არ დაიხოცონ. როგორც ადამიანები, ასევე საქართველოს დარჩენილი მიუსაფარი ცხოველები დარჩნენ გაუსაძლეს პირობებში. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ დაგვეწყო ზუგდიდის მუნიციპალიტეტიდან მიუსაფარი ცხოველების დახმარება, რადგან თბილისში თავიდანვე გამოჩნდა სხვადასხვა ინიციატივები მოხალისეების და აქტივისტების მხრიდან ცხოველთა დასახმარებლად და ჩვენ გეზი ავიღეთ რეგიონზე. შეგროვილი შემოწირული თანხებით დაახლოებით 1 ტონა საკვები შევიძინეთ მიუსაფარი ცხოველებისთვის ადგილზე აქვე ზუგდიდში და 20 მარტიდან ყოველდღიურად ზუგდიდის ცენტრალურ უბნებში ასევე სხვადასხვა სოფლებსაც გავწვდით, რომ დავხმარებოდით ცხოველებს.
მისივე თქმით, არსებული გლობალური კრიზისით გამოწვეული პრობლემების ფარგლებში პროგრამა დავეხმაროთ მიუსაფარს 20 მარტიდან დაიწყო. ქუჩის ცხოველები მეტისები არიან განსაკუთრებულად ჭკვიანები, ამიტომ თითოეულ ლოკაციაზე ცხოველების ჯგუფებს დამახსოვრებული აქვთ კონკრეტული დრო, როდის მივალთ კონკრეტულ ლოკაციაზე და ძალიან ისეთ მზადყოფნაში არიან და გველოდებიან. ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი გითხრათ, რამაც განსაკუთრებულად დამამწუხრა არის ის, რომ რამდენიმე დღის წინ ზუგდიდის ერთ-ერთ ცენტრალურ უბანში აღმოაჩინეთ სუფთა ჯიშის გერმანული ნაგაზი, რომელიც არის სამწუხაროდ პატრონისგან მიტოვებული და ამიტომ ყოველდღიურად ვცდილობთ მასთან მივიდეთ და ესე გამოვყვებოთ. სამწუხაროდ არასწორად გავრცელდა ინფორმაცია, რომ თითქოს კორონავირუსის გადამტანები არიან შინაური ცხოველები, ძაღლებსა და კატებზე კეთდებოდა აქცენტი სოციალურ ქსელში. და მოდით ვუთხრათ, რომ ეს არ არის სწორი და ამიტომ რო არ მიატოვოთ მას. კი ბატონო. ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა არის, რადგან როგორც სოციალურ ქსელში, ასევე სხვადასხვა გამომცემლობების მხრიდან გავრცელდა ესეთი არასწორი ინფორმაციები, თითქოს ცხოველები არიან ვირუსის ან მატარებლები ან გადამტანები, მაგრამ ჯერჯერობით არც ერთი მეცნიერული ოფიციალური კვლევა არ ადასტურებს არც გადამტან უნარიანობის შემთხვევას და არც ვირუსით ინფიცირების შემთხვევას. როგორც მარიამი ამბობს, ვინაიდან არავინ იცის პანდემიით გამოწვეული კრიზისი და კარანტინი რამდენ ხანს გასტანს, შესაბამისად ძალიან რთულია პროგნოზი, რამდენი ხანი დასჭირდებათ მიუსაფარ ცხოველებს ასეთი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი დახმარება. პანდემიის გავრცელებამდეც სამწუხაროდ საქართველოში შეინიშნება ცხოველთა სისასტიკის მხრივ ძალიან ისეთი მზარდი ტენდენცია. ორგანიზაციაში ჩვენ თბილისში დღეში მინიმუმ 3-5 ზარი გვაქვს ცხოველთა სისასტიკის შემთხვევებზე. სამწუხაროდ კანონი, რომელიც არსებობს სისხლის სამართლის კოდექსში 259 მუხლი ცხოველთა სისასტიკეზე, დღესდღეობით არის უბრალოდ ქაღალდზე დაწერილი კანონი და რეალურად არ ფუნქციონირებს, რადგან აღსრულების მექანიზმი არ არსებობს ამ კანონის და სამწუხაროდ საქართველოში ცხოველები არიან საკმაოდ დაუცველები და განსაკუთრებით ამ პანდემიის ვითარებაში კიდევ უფრო მოიმატა ცხოველებისადმი სისასტიკის ფაქტებმა და ასევე ზოგადად ოჯახში გაზრდილი საკუთარი შინაური ცხოველის ძაღლი იქნება ეს თუ კატა არ აქვს მნიშვნელობა ქუჩაში მიტოვება არის ძალიან დიდი სისასტიკე. მარიამს იმედი აქვს, რომ მომავალში კეთილი ადამიანების დახმარებით შეძლებენ ამ პროგრამის გახანგრძლივებას და ზრუნვას ქუჩის მიუსაფარ ძაღლებზე. მოგიწოდებთ ყველას, რომ როგორც შეგიძლიათ შესაძლებლობის ფარგლებში ყველამ გაუწოდოთ დახმარების ხელი მიუსაფარ ცხოველებს, რადგან ისინი მხოლოდ ჩვენი მედად არიან დარჩენილები. ეს იყო ადგილობრივი ამბები, ახლა კი თბილისის სტუდიას ვრთავთ ინფექციონისტი მაია ბუწაშვილის საინტერესო დეტალებით. კაბოტომაია, დიდი მადლობა. მოიცალეთ და გვცემთ პასუხს ისეთ მნიშვნელოვან შეკითხვებზე, რაც ცელდება საზოგადოებაში და რაზეც აუცილებელია, რომ არსებობდეს პასუხები. ტელემაყურებელს მიმართავ და მოკლედ ვეტყვი, რაზე ვისაუბრეთ ჩვენ ამ ინტერვიუში. მიიღებთ პასუხებს ყოველ შემთხვევაში ამ დროისთვის არსებულ ინფორმაციაზე დაყრდნობით. როდისთვის შეიძლება ველოდოთ ჩვენ პოზიტიური პროგნოზების გათვალისწინებით ვაქცინაციას, რა ალბათობა არსებობს ზედაპირიდან ვირუსის გადაცემის შესაძლებლობის, ასევე რა როლი აქვს პროცესის მართვაში ანტისხეულების კვლევას. სწორედ ამ შეკითხვით დავიწყე ფობულეთის კლასტერის ჯგუფის შესწავლა, მაჩვენა რომ ამ ჯგუფის ნაწილს ჰქონდა ანტისხეულები. შეიძლება თუ არა ამ მონაცემებზე დაყრდნობით ვთქვათ, რომ ამ ადამიანებს უკვე გადატანილი აქვთ ეს ვირუსი და რაზე მიუთითებს ეს ანტისხეულები? ანტისხეულების ტესტის ერთ-ერთი ამოცანა სწორედ ეს არის, რომ დავადგინოთ ის ჯგუფი ადამიანებისა, რომლებმაც უკვე გადაიტანეს ინფექცია, ზოგიერთ ქვეყანაში უკვე მაგალითად ჯანდაცვის მუშაკების გამოკვლევა დაიწყეს ამ მიმართულებით, რომ იმათ, ვისაც აქვს უკვე იმუნიტეტი, უფრო ადვილად გაუშვებენ თქვათ ისეთ ადგილებზე, სადაც რისკია ინფიცირების, ვიდრე იმათ, ვისაც ჯერ არ აქვს გადატანილი ეს ინფექცია. ამიტომ დიახ, ეს ლოგიკურია, რომ ჩვენი მოსახლეობის რაღაც ნაწილს უკვე ქონდეს უსიმპტომოდ გადატანილი, ანუ ქონდეს ანტისხეულები, თუმცა კითხვა რჩება, რამდენ ხანს გრძელდება ამ ანტისხეულების არსებობა სისხლში. ანუ ეს ხალხი რამდენ ხანს იქნება დაცული, ამაზე კი ჯერ პასუხი არ არის.
ამ მოცემულობიდან გამომდინარე ხომ არ მიგაჩნიოთ მიზანშეწონილად საქართველოშიც დაიწყოს ანტისხეულებზე კვლევა, ყოველ შემთხვევაში იმ ფოკუს ჯგუფებში, უფრო მასშტაბურად, რომელთაც შემხებლობა ჰქონდათ გარემოცვიდან გამომდინარე ვირუსთან. დიახ, როგორც იცით, ლაბორატორიული კვლევის პროტოკოლი შეიცვალა ახლახანს და სწორედ ეს არის ჩადებული ერთ-ერთ კომპონენტად. ანუ გარკვეული მიზნობრივი ჯგუფების პერიოდული კვლევა ანტისხეულებზე, თუმცა ჯერჯერობით ტესტების ძალიან დიდი რაოდენობა არ არის ქვეყანაში და ეს რეალობაში ბოლომდე არ ხორციელდება, მხოლოდ რამდენიმე კლინიკამ დაიწყო კვლევა, მაგრამ რეალურად უკვე ეს გათვალისწინებული ალგორითმის თანახმად და ისეთი ჯგუფები, როგორიც არის მაგალითად ჯანდაცვის მუშაკები, ძალოვანი სტრუქტურები, ეკლესია მონასტრების წარმომადგენლები, მათი ტესტირება ზუსტად დევს ალგორითმში და როგორც კი ტესტების რაოდენობა ამის საშუალებას მოგცემს, მათი ტესტირება დაიწყება მასიურად. ამ ტესტირებაში თქვენ გულისხმობთ სწორედ ანტისხეულებზე კვლევას. თუ ვირუსის ალბათობაზე კვლევას. იქ ორივე მიმართულებაა ჩადებული, როგორც ანტისხეულებზე, ასევე ეგრეთ წოდებულ ანტიგენზე, ანუ თვითონ ვირუსზე კვლევაც. ეს კვლევა მოგცემდა თუ არა იმის საშუალებას, რომ გეოგრაფიული არეალი უფრო კარგად გვცოდნოდა და უკვე არსებული შემთხვევების აღნოსხვა უფრო უკეთესად მოგვეხდინა. იმიტომ რომ არსებობს მოსაზრება, რომ შესაძლოა ამ მონაცემებმა პიკის პროგნოზირება ან უკვე არსებული ბევრი შემთხვევის მათემატიკური მონაცემი მოგვაწოდოს. იდეალური სცენარით ეს ასეა, მაგრამ რეალისტურად ისეთი რაოდენობის ტესტები, რომ ვთქვათ 10,000-ობით ადამიანი ვიკვლიოთ პერიოდულად, პრაქტიკაში ძალიან რთული განსახორციელებელია და მხოლოდ ისე ჩამოსათვლელი ქვეყნები ახერხებს ამას. ამ თემის ლოგიკური გაგრძელებაა პლაზმის გადასხმა, რაზეც მიმდინარეობს უკვე რამდენიმე ქვეყანაში მუშაობა, თუ დამეთანხმებით ამაში და რა როლი აქვს უკვე გადატანილი და ინფექცია დამარცხებული პაციენტების პლაზმის გაცვლას. ეს ერთ-ერთი ყველაზე რეალისტური მიდგომაა სხვათა შორის, იმიტომ რომ განვითარებადი ქვეყნებისთვისაც ხელმისაწვდომი მეთოდია, როგორც კი უკვე უფრო მეტი გვეცოდინება და ვთქვათ რაღაცა მინიმალური კვლევები მაინც იარსებებს, იგულისხმება გამოჯანმრთელებული ადამიანების სისხლისგან მათ მიერ გამომუშავებული ანტისხეულების კონცენტრატის შექმნას, უხეშად რომ ვთქვათ, და პაციენტებში შეყვანას, რომ მათ დაეხმაროს ეს პლაზმა გაანეიტრალოს ვირუსი. საქართველოში თუ გაგვეკეთებია მსგავსი ჯერ კორონავირუსის გამო არა, ჯერ მაინც ვთქვათ ველოდებით სხვა ქვეყნების მაგალითებს. ამერიკის საკვების და წამლის სააგენტომ, რომელიც ძალიან ბიუროკრატიული სააგენტოა, როგორც ვიცით, ამ მიმართულებას მიცა დასტური მინიმუმ იმ მხრივ, რომ კვლევები გაგრძელდეს და ასე რომ ვფიქრობ და ვარაუდობთ, რომ მალე გვეცოდინება უკვე მეტი. თქვენი მოსაზრებით და მეცნიერება, რასაც ამბობს ამ დროისთვის, როგორი არის საფრთხე და რისკები ზედაპირიდან ვირუსის გავრცელების? ყველაზე მთავარი რისკი არის პირდაპირი გადაცემა, ანუ ადამიანიდან ადამიანზე წვეთების შეფრქვევის გზით, ეს არის ყველაზე მთავარი, მაგრამ ზედაპირებიც რისკს შეიცავს, რა თქმა უნდა. თუმცა იქ ლაპარაკი იყო, რომ ბევრად ნაკლებია რისკი ზედაპირებიდან ინფიცირების, ვიდრე პირდაპირი კონტაქტით და ამიტომ ჩვენც ძალიან რაციონალურად უნდა მოვიქცეთ, რა თქმა უნდა, ჩვენ ჰიგიენის ნორმები არ უნდა შევასუსტოთ. ამ კვლევაზე დაფუძნებით, ხელის ბანა ზედაპირების დამუშავება ისევ ინტენსიურად უნდა გავაგრძელოთ, უბრალოდ ეს უნდა იყოს რაციონალურობის ფარგლებში და ზოგიერთი ადამიანები მართლაც რაღაც ძალიან უცნაურ ქცევებში ჩადიან იმის შიშით, რომ არ მოხდეს ინფიცირება და ვთქვათ, სახლში შეტანამდე ყველაფერს სადეზინფექციო ხსნარებით ამუშავებენ, ეს უკვე ფაქტურად შეუძლებელ ქმედებებში გადადის. წინასააღდგომო პერიოდში ვართ, მოკლედ რომ ვთქვათ და დიდი დღესასწაულები გველოდება, ტრადიციები და რიტუალები. მოკლედ რომ კიდევ ერთხელ გავუსვათ ხაზი ინფექციონისტების და ეპიდემიოლოგების პროფესიონალების რეკომენდაციებს ჩვენი მაყურებლისთვის. დღესასწაულები რამდენიმე მიმართულებით შეიცავს რისკს. ერთი, ვთქვათ, რომ არ მოხდეს ტრადიციული შეკრებები, აღნიშვნა დღესასწაულის, თუნდაც ძალიან მჭიდრო საოჯახო კონტაქტებზეც ვლაპარაკობთ. რა თქმა უნდა, ვინც ისედაც ერთად ცხოვრობს ამ ადამიანების გარდა, ნებისმიერი თუნდაც ვთქვათ ბიძაშვილი და ძმა, რომლებსაც ადამიანები რატომღაც საფრთხედ არ განიხილავენ. აი ამ ტიპის ვიწრო ოჯახური შეკრებებიც კი უნდა ავიცილოთ თავიდან. სასაფლაოებზე გასვლა, მაგრამ ამის პრევენცია უკვე მოხდა და მესამე, რა თქმა უნდა, ტაძრებში თავშეყრა, სადაც რამდენიმე კომპონენტშია რისკი, მაგალითად პირდაპირი კონტაქტით ადამიანიდან ადამიანზე, ზედაპირებზე ტუჩის შეხებით, ესეც რამდენიმე ადგილზე ხდება ზიარების დროს, აქ რა თქმა უნდა, ყოველ ეტაპზე გვაქვს რისკი და მაქსიმალურად უნდა თავი ავარიდოთ ამ რისკებს.
რამდენიმე მიმართულებით მიმდინარეობს მსოფლიოს არაერთი ქვეყანა წარმოებს ვაქცინაციაზე მუშაობას. არაერთი ინფორმაცია ვრცელდება და ზოგიერთი ურთიერთგამომრიცხავიც არის ვაქცინის შემუშავების პერიოდთან დაკავშირებით. ყველაზე პოზიტიური პროგნოზით, ოღონდ თან რეალისტური პროგნოზით, როდისთვის შეიძლება ველოდოთ ჩვენ მსოფლიოში პირველ დადასტურებულ ვაქცინას? ვაქცინების გამოცდა მიდის ორი მიმართულებით. ერთი არის უკვე არსებული ვაქცინების გამოცდა, ხომ არ მოერგება რომელიმე კორონავირუსს და მეორე სპეციფიურად კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინების. თვითონ უშუალოდ კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინების გამოცდა სამწუხაროდ არაუადრეს 1 წლის არის დასრულება, იმიტომ რომ ყველა ის ეტაპი უნდა გაიაროს უსაფრთხოების მათ შორის და უკვე არსებული ვაქცინების გამოცდა, მაგალითად BCG ვაქცინის. ეს შედარებით უფრო ხანმოკლე პერსპექტივაა, რამდენიმე თვეში ალბათ უკვე გვექნება წინასწარი შედეგები და თუ გაგვიმართლებს და იმუშავებს, მაშინ ძალიან კარგი იქნება ეპიდემიასთან ბრძოლაში. ცოტათი რომ გავამახვილოთ BCG-ზე ყურადღება, ბოლო პერიოდში ხშირად ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ საქართველოში მეტნაკლებად სუსტი სიმპტომებით სწორედ იმიტომ მიმდინარეობს კორონავირუსული ინფექცია, რომ მოსახლეობის დიდ ნაწილს სწორედ ეს ვაქცინაცია გაკეთებული აქვს. ეს არასწორად გაიგო ჩვენმა მოსახლეობამ, როდესაც BCG-ზე დაიწყო ლაპარაკი. ეს არ არის ლაპარაკი ოდესღაც საცრილ ადამიანებზე. ლაპარაკია ხელახლა რომ გაკეთდეს BCG, თავდაპირველად შეიძლება ირიბად ანტიტუბერკულოზური იმუნიტეტთან ერთად კორონავირუსის საწინააღმდეგო იმუნიტეტიც მივიღოთ. ამაზეა ლაპარაკი. ამიტომ თუ დადასტურდება, მისი ეფექტურობა, მისი ვაქცინაცია დაიწყება. იმიტომ რომ ამ ლოგიკით ევროპის იმ ქვეყნებში, სადაც ხანდაზმულთა ძალიან მაღალი პროცენტია სიკვდილობის, ეს ხალხი აცრილია თავიანთ ბავშვობაში ისევე როგორც ჩვენ, იმიტომ რომ სულ ზოგიერთ ქვეყანაში 1975 წელს, ზოგიერთში 90-იანებში შეჩერდა BCG ვაქცინაცია. ამიტომ ეგ სეგმენტი ზუსტადაც რომ BCG-ზე თავის დროზე აცრილია, მაგრამ არ დაიცვა ისინი. ანუ იმ შემთხვევაში თუ დადასტურდა ეფექტიანობა, საჭირო იქნება თავიდან ამ ვაქცინაციის გაკეთება. და ძალიან მოკლედ შესაძლო ინფიცირებულთა რაოდენობის შესახებ მინდა გკითხოთ, თქვენ როგორც სპეციალისტი, რამდენად ფიქრობთ, რომ ქვეყანაში შეიძლება გაცილებით უფრო მეტი ადამიანი იყოს დღეისათვის ინფიცირებული, ვიდრე ეს ამას ოფიციალური რიცხვები მოწმობს? გუშინ ასევე გავრცელდა რამდენიმე სასულიერო პირის მიერ გაკეთებული განცხადება, რომელშიც ისინი უსვამდნენ ხაზს, რომ ჩვენ არ ვიცით რეალურად ქვეყანაში რამდენი ადამიანია ინფიცირებული და ეს ციფრი გაცილებით უფრო მაღალი შეიძლება იყოს. ბოლო არგუმენტიდან დავიწყებ, სასულიერო პირების ეს არგუმენტი არ ეხმარება არაფერს, იმიტომ რომ თუ ეს 100-ია და მართლა მეტია, კიდევ უფრო მეტი რისკია მაშინ ტაძრებში გავრცელების და ეს ვერაფერ ვერ გამოდგება საწინააღმდეგო არგუმენტად მათი მხრიდან, მაგრამ რეალურად ძალიან ბევრი რომ იყოს, მაგალითად 1000-ები, ეს უკვე აისახებოდა ჰოსპიტალურ სექტორზე, ანუ გვეყოლებოდა უკვე მძიმე პნევმონიის მქონე პაციენტები და ეს ვერ დაიმალებოდა. რა თქმა უნდა, ეს ციფრი არ არის ბოლომდე არ ასახავს რეალობას, მაგრამ მაქსიმუმ შეიძლება რამდენიმე ასეულით მეტზე იყოს ლაპარაკი და არა 1000-ებზე. ძალიან დიდი მადლობა წარმატებების გისურვებთ. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საბავშვო ბაღებში საკვები პროდუქტების გაცემის მეორე ეტაპი დაიწყო. საბავშვო ბაღების აღსაზრდელები 2 კვირის მარაგს მიიღებენ. დეტალებით ზუგდიდის მერს გიორგი შენგელიას ვრთავთ. დღეს ჩვენს მუნიციპალიტეტში დავიწყეთ მეორე ეტაპი საბავშვო ბაღების აღსაზრდელებისთვის საკვები პროდუქტების დარიგების. ეს პროცესი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ საავტომობილო დაახლოებით 5000-მდე ოჯახს ჩვენი მუნიციპალიტეტისას ვამარაგებთ საკვები პროდუქტებით. ეს პროცესები აღდგომის შემდგომაც გაგრძელდება ბიზნესთან ერთად კოორდინირებულად და დაახლოებით 1000-მდე ოჯახს კიდევ მიუვა დამატებით დახმარება მუნიციპალიტეტიდან. ძირითადი აქცენტები გაკეთდება იმ მოქალაქეებზე, რომლებმაც შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე დაკარგეს შემოსავალი. ეს იყო დღის მნიშვნელოვანი ამბები AntiCovid-ზე სპეციალური გამოშვება, რომელიც ტელერადიო კომპანია ოდიშისა და თბილისის სტუდიის ერთობლივი ძალისხმევით მომზადდა. თქვენ შეგიძლიათ კითხვები გამოაგზავნოთ ჩვენს ოფიციალურ მისამართზე www.facebook.com ოდიში TV. ჩვენ თქვენს მიერ დასმულ შეკითხვას გავცემთ პასუხებს შესაბამის სტრუქტურებთან თანამშრომლობით. ნახვამდის.